ძველ თაობას, ახალი თაობა რატომ აღიზიანებს? და ვინ თქვა რომ აღიზიანებს? არ გინახავთ ფაქტები, არ გსმენიათ რომ ძველ თაობას ყველაფერი მოსწონს ძველ თაობას ახალი თაობის? ეხა ყველას თავისი მნენიე აქვს. რა აქვს? მნენიე. აზრი. და ყველას აქვს მაგის უფლება, რომ თავისი აზრი გამოთქვას. ეხა მე თუ ვიღაცის რაღაც არ მომწონს, ვიტყვი არ მომწონს, მაგრამ ეს არის ჩემი სიტყვები. და არაფერს არ ცვლის რა, იტოგში. თქვენ არ გქონიათ ინტერესთა კონფლიქტი? მინახავს, რომ არ იგებენ რა შეიძლება, რა არ შეიძლება, რა არის სწორი და რა არის არასწორი. კაროჩე, იყო რაღაცა შემთხვევები, რომ ვაშავებდი ცხოვრებაში, არასწორ რაღაცეებს ვაკეთებდი რა და მეუბნებოდნენ, რომ ასე არ შეიძლება საბა, ასე უნდა მოიქცე. და ვუსმენდი, მე მივიღე მაგათ რჩევა და აბა რა. და როგორ ფიქრობ, სწორი აღმოჩნდა ეგ გადაწყვეტილება? კი. საერთოდ ზოგადად უფროსი ცუდს არ გირჩევს. ყოველთვის უნდა მოусმინო მაგას რჩევას. ეხანდელი თაობა არ უსმენს, უფრო ხნიერი რა, როგორც იქნება ქართულად..